ლამაზი გამომაჩინე. ყველაზე უცნაურად მე ხალი რა გაგიგია? ოო, არ ვიცი. კი, მამაჩემს გვეშ ხუილა. რატო ეს? დაასრაფად დადის. ამ პიტალო. პიტალო? ეძახი. და რატო? სალიკლდეს გავს. ჯოგლა, ჯოგლას ეძახია ნერც აქ და ეგ გამიგია ყველაზე უცნაური სახელი და და რატო ეძა? რავი წვერი აქ დიდი, რაშღალი წვერი აქ და ჯოგლას. ჯოგლა? რა არის ჯოგლა? მაჩვი ალბათ. მე მქონდა ძალიან სასაცილო ზედმე სახელი ბავშვობაში, მაგრამ არ ვიტყვი. ყველაზე უცნაური ზედმე სახელი რა გაგიგია? დღა. გოგოს ეძახნენ თუ ბიჭი? გოგოს. ვასო. ვასო. ჩემს ბაგას ეძახი და მე. ვასო. მურკა. ლესტამბერი. ეგ მეცახელია თუ სახელი? მე თურა ლენინის სტალინი ბერია. და რატო ეძახია? ნუ პროლეტარიატის დიქტატურის გასადიდებლად მოიგონეს ეგ სახელი დასავლეთ საქართველოში. პაკაკო. პაკაკო? და რატო ეძახნა? რავი, რატო ეძახია? ყველაზე უცნაური ან სასაცილო მეცახელი რა გაგიგიათ? ა, მადლობა. ხილო. მომაწყვა ხა? ორფეხა გოგია. იმიტომ რომ ცალფეხაც იყო და იმის ხათრით ამას ორფეხას ეცალა. კაშმარა. ყველაზე უცნაური ან სასაცილო მეცახელი ხო არ გახსენდება? აუ, კი. თავკანაფა. დურმიშხანი. სახელია. უცნაური სახელია, იგა?